დილის 5-ის ნახევრიდან იწყება ჩემი საქმიანი დღე საღამოს 11-ის ნახევრამდე. 5-ზე სადღაც ისე გავდივარ უკვე ნორმობას ვიწყებ, წველი ყველს ვაკეთებ. 9-ზე მოვდივარ სახლში. მე უკვე სახლის საქმეები მაქვს. ოჯახი, სადილი, პური, წყალი, რა ვიცი, სტუმარი და სისუფთავე. მთელი დღე თითქმის ისე გადის დრო, რომ ვერს უგრძნობ. ეს პირველი პრობლემა უშუქობა არის, გესი ვერ არის და შუქი არ არის, ეს ხელს ხელს უშლის ყველაფერს. მე ის რომ ტელეფონი არ გვაქვს, ტელეფონი არ იჭერთ ახლა. ტელევიზორზე ამაზე არ მაქვს, მე არც მჭირდება მაინც და მაინც ახლა ახალ ამბებს და ინფორმაციას და რაც ისეთია, იმას ისედაც ვიგებთ, იმიტომ რომ გზა გახსნდა ხალხი მოძრაობს და ზამთარში ვართ, ვაკუუმში და ზამთარში უფრო მჭირდება რადიო ან ტელევიზია, რომ რაღაცა მცირე ინფორმაცია მაინც მივიღოთ. აუცილებლად სამედიცინო პუნქტი სადღაც აქეთ ხეობაში აუცილებელი, რასაც ვთვლი, მე ვთვლი, მე მქონდა აქ ამბულატორია. ერთჯერად იყო ეს არასამთავრობოებმა უცხოელებმა როგორც ვიცი დააფინანსეს, იყო თანხა, შემოიტანეს მედიკამენტები, ღუდუშაუშიც გავიარე მე ერთკვირიანი პირველი დახმარების კურსებზე, მე აქაც გახსნეს ეს და ერთჯერადაც შემოიტანეს მედიკამენტები და მას მე გაქრნენ, გაუჩინარდნენ, არ ვიცი, დაიხურა ამბულატორია თავისთავად ცხადი ახლა რაიონი და მთავრობა ამას არ დააფინანსეს, ეს იყო არასამთავრობოებისგან გაკეთებული ეს ერთჯერადი ეს ამბულატორიის გახსნა. ზამთარში ვართ იქეთ 6 თვე ვატარებთ იქეთ სოფელია ბახა 2 კილომეტრის იქეთ არის 6 თვე ვართ აქ. იქ მყავდა ბავშვი ზამთარი იყო, დეკემბერი იყო თუ იანვარი ზუსტად არ მახსოვს. ნამდვილად მყავდა ცულა სიცხეს ვერ უწევდით საერთოდ არანაირი მედიკამენტი აღარ შველი და მოკვდა ბავშვი ჩვეულებრივ ხელში გადამიწვდა, თვალებს გადაატრიალ და მე არ მახსოვს რა მოხდა, ნიკომ რა გააკეთა, რა მოიმოქმედა. წავიყვანეთ მეორე დღეს ექიმთან, ჩავედი შატილში 20 კილომეტრი, პრინციპში 20 კილომეტრი ბავშვი ადიელებში გადაფუთული, წავიყვანე, მეყინებოდა, ჩავიყვანე, მაგრამ არ დამხვდა ექიმი ადგილზე, ყოფილა წასული, იმიტომ რომ არ მქონდა მე ტელეფონი, რომ დამერეკა, გამიგომა ის, რომ ექიმი იყო თუ არა ადგილზე, ჩავიყვანე ბავშვი, მოვტრიალ და უკან ამოვიყვანე ეს ბავშვი სიცხიანი, ისე ამ გზაზე ვატარი. შატილში არის ამბულატორია, იქ არის, მაგრამ აქეთ ახლა ხახაბოში ზამთარში მე 98 წელს რომ მოვედი პირველ დარდოტში რძალი, ხო? 14-15 ოჯახი ცხოვრობდა არდოტში. და სულ ახალგაზრდობა იყო. თქვათ ყოფილიყო ამბულატორია, სკოლა, რაღაცა პირობები ელემენტარული სოფელი არ დაიცლებოდა. აქედან ბავშვი ატარეს შატილში და დატოვე. რთული იყო, ხომ მშობლის ეგარი რთული. დასარეკად მიდიოდი, პედაგოგებთან უნდა დამერეკა ბავშვების თაობაზე, მაგვიანდებოდა დირექტორთან მინდოდა დარეკვა, რომ ვიწრო გადასასვლელი იყო და მარშრუტკა გაჩერდა ჩემს წინ. ჩემთან რა იქ ახლოს მუცოში და იქიდან ძაღლი გამოვარდა. და ამან რომ დააფრთხო ეს ცხენი, ცხენმა რო აკრიფას ისწრაფე, ვეღარ დავიკავე ცხენი. მივიდა მარშრუტკასთან რომ მივარ და ვერ გაცდა ამას. ნუ ერთი მახსოვს რომ ცხენი დავიჭერდა ყალყზე დადგა და მე როგორ გადმოვარდი თუ გადმოხტი, მე მგონი გადმოხტი, ესე მახსოვს უზანგებიდან ფეხი რო გამოვიღე და ჩამემცხრა ორგოჯვარი მოტეხილობა მაქვს, პლატინამით გას, აგერ 9 თვეა უკვე რომ მაინც გამართულად ვერ დავდიოდი, იმიტომ ძალიან რთულად მიდის პროცესი, ნელი პროცესია შეხორცების და აი ესაც ტელეფონი გამოიწვია. ჩვენ მოვდივართ აქ მაისის ბოლოს, ივლისში ნიკო სამსახურში ივლისში არის, აქაც მაშინაც უღწევს ხანდახან გადასვლა, იქ თავის რაღაც საქმეზე, პირადულზე, ოჯახის რაღაც საქმეებზე გადადის ქალაქში. აგვისტოს თვეშიც ნიკო არის სამსახურში, სექტემბერში მოდის რაღაც 1-2 კვირა და მე ჩვენ მივდივართ უკვე სკოლაში. რთულია, კი, ნამდვილად რთულია, იმიტომ რომ სათიბია, სახვეტია, მოსათოხნია, მოსამარგლია, ძროხა, შეშა, დასაჭიხე, ყველაფერი ჩვენ ვაკეთებ ყველაფერს. როგორც ნიკო რჩება ზამთარში და ქალის და კაცის საქმეს ყველაფერს უძღვება, ისე მე უძღვები. იმიტომ რომ ჩვენ ოჯახში არ არსებობს ქალის და კაცის საქმე, ვისაც როგორ შეგვიძლია, ისე ვაკეთებთ ყველაფერს. ისეთ შრომაში ვართ, რომ ყოველ დღე გინდა გამოსვლა, ყოველ დღე გინდა იმას გარეცვა. ხო, ამას ვაკეთებ ხელით, ჩემი მარჯვენა მიჭირს, ძალიან მიჭირს უკვე ეს თაია პატარა გოგო მე ყოლა სულ მარტოს აი ესე ცალკე ოთახში მე ვიმშობიარე ისაც ისინის გამო ის ხიც ვაკეთებდა ნიკოს არ ეცალა ჩაიკეტა მთა იმ ღამეს დათოვა და დაიკეტა მთა და ვერ გადავედი და ვიმშობიარე ეგერ აქ უფროსი ბიჭი რო ვიყავი ფეხმძიმედ ხო 12 ძროხა მყავდა მოსაწველი წველი აგერ საქონელში დავდიოდი და მაღლა სულ მაღლა ბიჭო ბახოდან გადმოვიკავდი საქონელს აი მთის წვერზე ავდიოდი მაისის თვეში 23 მაისი მე ყოლა უკვე გიორგი 15 მაისი იყო დავდიოდი საქონელში ამ ხელა მუცლით. აბსოლუტურად ყველა საქმეში მეხმარებიან ჩემი შვილები. თაიკო, აი მე რო ფეხი მომწყდა ხო, თაიკო ცომსაც ძელოდა, პულსაც უცხობდა, სადილსაც უმზადებდა და ძროხებსაც წველი და ყველსაც აკეთებდა. აბსოლუტურად ჩემი ნადგომში ჩადგა თაია და აკეთებდა ჩემს საქმეს. 16 წელს ეხლა გახდა.